იმედის კვირა ესაუბრა გამომძიებელ მარიან ჩოლოიანს, რომელმაც მოზარდის დაკითხვაზე ყველა დეტალი იცის. გამომძიებელი ამბობს, რომ გამოკითხვაზე ბიჭი დედასთან ერთად იმყოფებოდა, ის განმარტავს, რომ იყო ერთადერთი შემთხვევა, როდესაც პოლიციელმა მოზარდი დედისგან განაცალკევა, ოღონდ იმავე სივრცეში და სულ რამდენიმე წუთით. ამის მიზეზი კი, როგორც გამომძიებელი აცხადებს, დედასა და შვილს შორის უთანხმოება იყო. Ამ უთანხმოებაზე განყოფილების ერთ-ერთმა ხელმძღვანელმა გამოიწვია მოზარდი გვერდზე და განუმარტა მოზარდს, რომ უნდა მოქცეულიყო წესიერად, მოუწოდა წესრიგისაკენ, ხოლო მეორე დღეს დამეკავშირდა დედა დილის საათებში და მითხრა, რომ შვილს უნდა და მოზარდს ახალი ჩვენების მოცემა, სადაც იტყოდა სიმართლეს. გასაუბრების დროს მოზარდმა არ მომაწოდა არაფერი, განსხვავებული ინფორმაცია მოხდარ დანაშაულთან. შესაბამისად, მოზარდის გამოკითხვა აღარ ჩატარდა არც განმეორებითი. მე მქონდა შეხება წინა დღეს, სანამ ეს ფაქტი, სამწუხარო ფაქტი მოხდებოდა. კომუნიკაცია ბავშვთან ხდებოდა დედის მონაწილეობით. როგორც გაიჟღერა, რომ 3 საათის განმავლობაში იყო დედის გარეშე და მასთან ტარდებოდა რაღაც საგამოძემოქმედების, სიმართლეს არ შეესაბამება. არასრულწლოვანზე ფსიქოლოგიურ ძალადობას შინაგან საქმეთა სამინისტრო უარყოფს. საქმის ახალი დეტალები უწყებაში გამართულ ბრიფინგზე გახდა ცნობილი. არასრულწლოვნის მიერ სავარაუდო ზეწოლის შედეგად აღიარების ფაქტზე დასმულ კითხვასთან დაკავშირებით მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ მსგავს შემთხვევას ადგილი არ ქონია და მოზარდი მშობლის თანდასწრებით იკითხებოდა. პირველ დღეს, ასევე მეორე დღეს კომუნიკაცია არასრულწლოვანი